მოგესალმებით მძიურის პროექტიდან, სადაც მიმდინარეობს ავეჯის მონტაჟი. ამ ეტაპზე ვამონტაჟებთ კარადებს. რა თქმა უნდა, ობიექტზე მოულოდნელი სიურპრიზებიც დაგვხვდა. როზეტების მონტაჟის დროს დაშვებული შეცდომა. ისინი დამონტაჟებულია არასწორ ადგილზე. ახლა კი საჭიროა კარადის დაშლა და მთლიანი ნაწილის შეცვლა, რომ ყველაფერი იდეალურად იყოს. თუმცა, ჩვენი გუნდისთვის გადაუჩრელი პრობლემები არ არსებობს. გადავინაცვლოთ სამზარეულოში, სადაც დავამონტაჟეთ ნეოლიტის ქვის მაგიდის ზედაპირი და პანელი. მასალა, რა თქმა უნდა, შევიძინეთ Next Building Technology-ში, რომელიც ჩვენი საიმედო პარტნიორია. ამჟამად ვამონტაჟებთ კარის ჩარჩოებს. ეს არ არის სტანდარტული დეტალი. დამკვეთმა მრგვალი ფორმის დიზაინი მოითხოვა, რომლის მისაღებადაც გამოვიყენებ მიკროცემენტს. სამუშაოები გრძელდება და სულ მალე მზიურის პროექტიდან საბოლოო შედეგსაც გაგიზიარებ.